მოვედი ბეჟოსთან. გუროც მოვიდა თავისი გლადიატორით. როგორა ხართ? გურო! ო! მე გავალ უკან და ესე ჩემ ადგილზე შემოდი რა. так. აგერ ბეჟოს ჩაუჯექი უკვე. გადმოუჯექი. როგორ უნდა დავიწყო, მოგესალმები? აი ას ნაბარა, მოგეცა? აი, მიდი. მოგესალმები. აგერ გამომოჩლა არ გამომითორე. ოი გავახო. ვერ გავა. არა, კი არ გაუჭირდება, მაგრამ პროსტო შენ აქ 30-ზე არის. მოკლედ, გურო. ჩვენს ახლად შექმნილ კლუბში შემოვიდა პირველი სამაშველო თხოვნა. გვარი აღარ მახსოვს, მაგრამ ვინმე როსტომი ითხოვდა შველას. ჰქონდა ჩაგდებული ღამის სურათები, სავარაუდოდ გუშინ ღამე არის ხო, წუხელ. წუხელ. და ნუ ამ დრომდე ვერ მოხერხდა როგორც ჩანს მისი დახმარება და ეხლა ჩააგდო ჩვენს ჯგუფში. დახმარების პოსტი და როდესაც შევეხმიანეთ რომ თუ არ ამოსულ ხარ, ამოვალთ და რაღაცა და მერე ტელეფონის ნომერი ჩაგვიგდო და რო დაურეკე, მითხრა რომ სამხიდიანი მანქანა მოდისო, ჩემს ამოსაყვანათო და სავარაუდო თუ ამომიყვანსო სამხიდიანიო და თქვენო აღარ შეწუხდეთო, დიდი მადლობაო და კარგი მეთქი ნომერი გქონდეს მაინც. გიცნო ხო ამ ტიპმა? კი, გვიცნობს ყველას, კი ბატონო. და თქვენო აღარ შეგაწუხებთო და ნუ მეთქი ნომერი გქონდეს თუ რაღაცა, მაინც გქონდეს თქო და საერთოდ აღარ ველოდებოდით ეხლა სამხიდიანი რო რაღაცას ვერ მოახერხებ და მართლა რო გითხრა ფეხბურთზე მივდიოდი ეხლა. ჩვენებმა ჩვენებს რო უნდა მოუყვან. ჩვენებმა ჩვენებს. მეორე სერიაა, ჩვენებმა ჩვენებს რო უნდა მოუყვან რა და ხო და მოკლედ სამხიდიანის ჩავარდა, ისინი კი არა მოიყვანა, თვითონაც ჩავარდა ის სამხიდიანი და აი ესე მივდივართ ეხლა, მამუკა მოდის, ჩვენ ვართ და გივი მოდის თავისი პაჯეროთი, გველოდება დუშეთის. ანუ ერთი ადამიანი გვეყოლება. ერთი ადამიანი სულ გვყავს. სულ გვყავს ხო? ადამიანი ადამიანით. აა რა. და რას ვაკეთებთ მერე ეს მანქანა აბა? აი ხა ამ მანქანის პირველი ამ ბიჭის ფაქტიურად პირველი გამოცდა უკვე სრულ საბრძოლო მდგომარეობაში და პირველივე სამაშველოზე და ვნახოთ რა იქნება და როგორ იქნება რა. ნახოთ. ჯანამბარის კი არ ვიცი რა სიძლიერით მუშაობს. აქ არა ვარ. დღეს ეგეც დაგვჭირდება. რა თქვი მამუკ? ბეჟო რო არ დის გვერდზე სწორად დგას მანქანა. აი რა შედარებაა ძმა? მართლა სწორად დგას. მართლა სწორად დგას ძმა, ა. მამუკა ლაპარაკობს ტელეფონზე, შეხედე სად ისმის. მამუკ ცოტა ტელეფონს კი არა იმას და რაღაცას დაუწირი თორე ქუჩას ესმის. მთელ გაგარიშს ესმის შენი ლაპარაკი. აი ეს ტენტი რას ნიშნავს ხო? როგორ კეტავს იმას ხმას და ხმის იზოლაცია აქვს რას სწავლობ ჩვენ მანქანას. მოვედით გადასახვევზე. აი გივი მე მგონი ეგერ არის, აი. არ გაწუწო ბავში? მოგესალმებით, მოგესალმებით. როგორ ხარ გივი? ხო ხარ ჯანზე? ცოტა გალოდინეთ, იმიტომ რომ სანამ ტროპები შევკარით რაღაცა და აქედან ვართ 16 კილომეტრში ვართ რა, ეხა აუხრობ სადღაცა. წავიდეთ ისა, გივი, წავიდეთ ღის სინათლეზე მივიდეთ. კი, ჯობია. ბეჟო მოკლედ ჩაგირდი ლაივის პონტის გაქვს, პოსტის დადების პონტის გაქვს. აბა, ადმინისტრატორი. დავიმსახურე ეს დიდი მადლობა. აი. მოკლედ ადმინისტრატორშებო, დღევანდე ვარ თქვენი პატივისცემით. ძალიან დიდი მადლობა ამ ხელა ნდობისთვის, სიყვარულისთვის. მე გპირდებით რომ არ შეგაწყობ და სულ ისეთ პოსტებს დავდებ ხოლმე რომ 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 აუ, წყალი ეხლა რატო ჩამომდის? ხო არ წვიმს ხო? არ ვიცი. საიდან ჩამოვიდა? საიდან ჩამომდის ვერ გავიგე. წყალი ხო. აგერ გივის რა სტრანია ეს ვრანგლერები რა არის? ჩვენი ქოჩა. რაღაცა. აა ორი გზა ნახე. აი იქ მეორე გზას. რაღაცა იქით აჩვენებს. ჩემი. მუშეთიდან ჯობდა ალბათ, მაგრამ მუშეთი და აქ ჩამოვიდე მე მგონი. ახლა ერთი გზა მოგვცა კიდე ხედავ? კიდე ერთი გზა მოგვცა. ეს გზა ეს წეღანაც იყო. ხო და მიდი, კაი, წავიდით, როგორც გინდა წადით. ჩემი ხმა ისმის? ხო, აი ისა ტონალობა აქვს შესასვლელი თუ რაღაც. რაღაცა გაქვს შესაცვლელი რა. არა, არა, რაციის ბრალი არ არის რაღაც გაქვს შესაყვანი. იქ ადგილზე რომ ვიყავთ შევხედოთ ქვევით ვიქნებით შესასვლელები, მაშინ გამოშლა და თუ არა და რა ვერ გამოშლათ ვაფშე. ხო, რა ვნახოთ რა თუ ბუქსირით არის ყველაზე იოლი და მარტივი თემა რა ის ხო მოდის. ამოაგდებ და თუ ბუქსირით არ გამოდის და ჯალამბარები უნდა გადავაბათ, მაშინ დაშვებას ასეთი არ არის. ო მაგარი ტავმატია ბიჭებო. მამუკა კაცი ერთი გადავალ გავიხედ გამოვიხედე მე ვერ წერ. რა იქ მიდიხარ ბიჭო? ამოვხედავ. არა უნდა დაუშვათ რო პიზდეც რა. მაგრად ცურავს. ასე ჩადიხარ და ალბათ აი აქ არიან სადღაც რა უკან. არ დაუშვათ დაუშვით საბურავები, აგერ ფიტებიც აქ არიან. თქვენ ისე ნახოთ სადა ვართ ჩავართ. ნახავთ, არა უშავს, მაგაზე უარეს ეს გინახია. მე მგონია მე ვიცი, ყურებს მოვალ ეხლა გავერკვევ. მამუკ რამდენზე უშვი? მეც 02-ზე დავაკიდე. გივი. ნახე ახლა როგორ ხდება ძმა ეგ. გავითხარი. ჯერ ის მოუჭირე. შა, მოხსნა. მოიცა ეს სამხიდიანიც უნდა ამოვიყვანოთ? არა, ეს სამხიდიანის პატრონი სახლს წავა. არა, უნდა რომ ეს ესე ვიტყვი შანსი არა აქვს. კაი, მოკლედ ეხა ბიჭებო, ჩვენ ესეთ რაღაცას გავაკეთებთ რა. აქედან სტროპა. სტროპით ვცდით აყვანას, ყველაზე მოკლე გზაა, თუ არა და ზევით დავჯდებით, დავდგებით იმებს, რა ქვია, გადავაბავთ. ხო, გადავაბავთ სტროპებს და გიყვანთ ჯალამბარი. აი, აქვე დატრიალე. ჩვენ გვაქვს ხუთიანი სტროპები ორ წინ. გვაქვს სტროპები, გვაქვს ყველა. ძალიან კარგი. თუ გაქვთ, დავაი ჩავაბათ ბიჭო. აქ იმიტომ მოვედით, რომ უნდა აგიყვანოთ და აგიყვანთ, ასე რომ. ეხა მე უბრალოდ ვცდი ასვლას. რა დონეზე უჭირს მანქანას ვნახოთ. ბიჭებო, თქვენ თუ გინდა მანამდე ამას ჩააბით რამე. ადი ეგრევე. რა ჯიუტი ადამიანია ხე, კი არ მიჯერებს, აი ესე ერნებ მეთქი უთხარი და არაო. აი ეხლა გაურეკოთ ზმის პატრონს? ბიჭო. ჩა რამდენი ტონა იქნება? 8 ტონა. 8 ტონა. რამდენად სწორია არ ვიცი, მაგრამ არა, ცოტა არ არის. ეგ ისე მაგრა გაგიჭირდა რა. მაგრა გაგიჭირდა მეთქი. დაიწყე ბუქსაობა. დავაი დაძარი შენც. ეჟო ბლოკი ჩართე უკან მაინც. ძმა ძმისთვისაო ვაღზე ნათქვამი. ერთი მზად არის. როგორ ზანოსი შევიდა ნახე? ბიჭო, ზილის ძღოლი მოვიყვანოთ, ფეხითო ძალიან შევწვავ. დავიბათ? დავიბათ თუ ეგრე უჭირს, აი მიდი გივი. აი ავიყვანოთ ბიჭები, ავიდეთ ზევით ყველანი და იქ მოვითაფხუროთ. კი ბატონო. ახლა პაჯეროს დროა. მზად ხარ? დავაი მამუკ. მიეხმარე, მიეხმარე. დაჟე პაჯერო ფარებს უნთებს გამატარეო შეხედა. არ გააკეთე. აი თუ გააგდო. წახე პირას. ხო არა, ინერციით გაქანია. ხედავ რა მაგარია პაჯერო? ფარებს უნთებს და გამატარე. პეჟო ერთობაა ახლა უბრალოდ ან წესს დავს მანქანას ახლა ახალი ხიდი უფენია წინ უხარე. რა კაი ყოფილა აგრესიული საბურავები. ეხლა ბედს არ მოეწიო ბეჟო მან შენ. არა დაშვებულ საბურავზე ვიდე რას ლაპარაკობ. ბიჭებო, აქ რაღა დაგჭენიათ, დაჟე. დაშვება აბა შენი ადამიანი და გვანახე. გაუყარეთ, გაუყარეთ. გაუყარე და ისე ადი. მოდი ხარ პეჟო თუ ჩამოვიდე. მოვდივართ, მოვდივართ. დაგვივე, დაგვივე. გასაბნელები ვართ რა დამოწმა. ნახე? უკან დააგდო, ხო? წინაც კაცო. წინაც? ვა, ვა, ვა. ნამდვილი ადამიანი ყოფილა. ძალიან მარტივი იყო, ხო? არ გეყო. არ ეყო და ზილი დამეკიდო. რომელი ვისაა? რომელი მე მაქვს ველაპარაკე და თუ მივალ ხო, კახა, დაუკოკავი ამოვიყვანო და მაგას ვიძახი დაუკოკავად ამოვიყვანოთ მეთქი დავტოვოთ აქ. ნუ წავიდეთ. აქ ამოვიყვანო. წყალი გამოუშვა გაყინეს. ტაირებიც დაცლილია. ტაირებიც დაცლილია. აუ, არ იგზინე, რას ლაპარაკობ? ესე კაი ამბავი ნახეთ, 5-2-ს ვგებდით მეგონი წეღან. 6-1-ში. აუ უკვე? ჰელო. ხო, ეს არის, აი ხა ბიჭებმა გაუღლითო და წამოვიყვანთო და ხო წამოხვალ? ცადოთ ამოყვანათ. ხო და სახლში გამოგივლით და მოგიყვანთ აქ და შორს თუ არა სად საცხოვრებს? სამი მანქანაა და იძახიან რომ ამოვიყვანთო. ჩვენ უპრობლემოდ კაი, კაი, კაი. რა ნაკლები ვართ. ზილს ვერ ხვეწებით ამ. სამღიბე. მოდითო, რავი სახლში ვარ. თან მე მგონი უცებ შეეჩვია. მარტივად მიეჩვია ხო? ხო არა, ის არის რა ქვია, არაფერი შეუჩვეველი არ არის, მაგრამ ვაფშე არ ბუქსაობს. ამ იმაზე რა ქვია, ამ თოვლში და ამ ტალახში ვაფშე არ ბუქსაობს. გავაჩერე, დავძარი, გავაჩერე, დავძარი, მივაყენე რაღაცა იმას ბუგაროქს, მაინც არ დაბუქსავდა და რა ვიცი ხა, რა აბა რა არის ხა. რა ქვია მაგას მეტი რა ხაყია. აქ პაჯერო რას იზავდა არ ვიცი ახლა. აჯობა და მარტივია იმით რომ ავტომატიკაა და ბევრად მარტივია ახლა რაზეა ლაპარაკი. თორე ის ნადირხვლიკი სადაც დაძრული, ეგრე არ არის თლაც. თლათ ეგრე არ არის, პაჯერო ხელწამოსაკრავი. აა ხელწამოსაკრავი არ არის. ვათქმევინებ თავი. რატომ იჭყიტინებ? მოდი ამას ავანთებ. რაღაცას ავანთებ. ეგ გამორთე ოღონდ. მუშ საღამოს გამოვედით. რაღაც ანუ გასართობად და ნელა შემოვედით აქ. აქ მაგარი ნისლი. ეს ისა გრანდი ის არის 5-7. 5-7-ია? ორივე ბლოკით. ორივე ბლოკით. და აქ ნისლი იყო. მივდიოდით საერთოდ, და იქ იქ გადავდიოდით გზა ადის რა. ხო. და სანამ ოსმადმა განაახლა, უკვე აღმოჩნდით ქვემოთ, და ნისლში ხო არ ჩანდა და რო გადმოვედით შევხედეთ ვეღარ ეს როდის ხდება? გუშინ? გუშინ სადღაც პირველ საათზე. ღამე ესე კი. პირველის მერე ფაქტიურად ცუტკა არის აქ ხარ? აქაურ სოფელში გავიცანით ყველა, სულ ოთხი კაცი. ყველა გაიცა. ცხოვრობს. ზოგი ჭირი მარგებელია ეს. მერე ფეხით გადავედით რა რაღაც. რაღაც 20 კილომეტრამდე გავიარეთ. ვეძებდით დიდ მანქანას. ზის არა. და პოსტი დავდეთ 4 საათზე პრინციპში და ჩვენ თვითონაც ვიცოდით რომ 4 საათზე პოსტს არავინ არ ნახულობს რა და იქა კიდევაც ხო და მე რა კი არა ქეთი მნახულობს. ხო და თემა იყო ისეთი რომ 4 საათის მერე პრინციპში ნორმალური დრო იყო 12 თუ რაღაც იყო რომ უკვე შეგვეხმიანენ და დაიწე. ჩვენ ვერ ვნახულობდით ტელეფონს ეგრე ხშირად შეიძლება მანამდეც იყო მაგრამ რეალურად ის იყო რა გამოხმაურება იყო აი ძალიან ეგ არის იმედის მომცემი პირველ რიგში ხო აი ყურადღება მთავარი. და რატო არ მოვიდა ის 4-5 კაცი რა? ეგ როგორი მომენტი იყო, იცი, ჩვენი თემაც იყო ისეთი, რომ ზილი მოყავდათ მეგობრებს, ზილი სამყიდიანი მოდის ის ხალხი უნდა აწუხო რაღაცა და ნუ ეგრე მოვიფიქრეთ, რომ ზილი ამოგვიყვანა. ხო და ანუ რეალურად მერე ჩვენი დაუარებული ხალხიდან დაგიკავშირდით ისევ თქვენ. პრიორიტეტები გავაკეთეთ, რადგან რთულია რთული გზა იყო, აქედან გამომდინარე ავირჩიეთ თქვენი. დიდი მადლობა რომ ესეთი ნდობა გაქვთ პირველ რიგში. ამოსულები ვართ, ეგერ მანქანები მთის წვერზე აყენია და მოკლედ ჩვენ გვექნება თქვენი იმედი ყოველთვის გულშემატკივრობაში ჩვენთან ერთად სიარულში. თქვენ გქონდეთ ჩვენი იმედი. ჩვენ მივიღებთ კონსულტაციებს ამ მანქანების ეხლა ახალი ნაკედი აპგრეიდზე. იმიტომ რომ სხვათა შორის ორივე მანქანას შეუძლია რომ საკმაოდ მაღალი გამავლობის იყოს. კი, საბურავები, ორივე მანქანას, კი. არა, კაი ბიჭია, პროსტა. კაცი მიჩვეულია. მიუჩვეველია ასე. კაცი მიჩვეულია სამსახურის სახლი რა და რა ვიცი, ხო? სტილი ბიჭი და დაატყენა ტყე ატარა. შენი მეგობარია? კი, ჩემ ბავშვობის საკუთი. და გაჩხირე იმაში, არა, თქვენ დაელოდეთ თუ აგერ მე ამ კაცს მოკლე გზა იცის წავყვევი. მოკლე გზაზე ატარა. საათ ნახევარში ორ ხუთ წუთში მივარ. მე მომწონს გურო თავი აღარ ქონდა. ზილის პატრონი დამალაპარაკე თქო თუ ადგილობრივია თქო საიდან უკეთესია რომ მოვიდე თქო და მომცეს თავისი მეგობრის ნომერი იმ ზილის პატრონს გაყვაო რა და ვრეკავ ეხა ამ ნომერზე და ბიჭო იღებს ტელეფონს ადამიანი და არის ქოშინი რაღაცა აი რა სადღაც რო იმას შვებ ოთხით რო მიდიხარ რა. აი წვეთში ოთხით რო ხელებითაც რო მიდიხარ აი ეგეთი ხმებია და ალიო ვეძახი ანუ იქიდან რაღაცა ხმები მესმის ალიო და კაროჩე ერთი მესამე თუ მეოთხე ზარზე როგორც იქნა ქოშინის ხმა გავიგე რა და მესაუბრება რომ მეთქი ადგილობრივ მე არ ვიცოდი თქვენი მეგობარი იყო და თბილისელი ბიჭი იყო მე მგონია რომ ზილის მასურება ზილის თავიდან ეგრე გავიგე ხო და მერე ნუ ეს ეგრე აღმოჩნდა და ბოლოს ადამიანი მეუბნე რომ კაცი ძალიან ცუდად ვარ ვერ ვსუნთქავ. ვერ ეწეოდათ ხო. დიდი ბოდიში ვერ გელაპარაკებიო ძალიან ცუდად ვარ ვერ ვსუნთქავ და ბიჭო შენ რა გიშველო მეთქი. ვიცი რომ იქ არის დუშეთისკენ მე თბილისში ვარ ჯერ და რა გიშველო მეთქი რითი დაგეხმარო თქო და ჩემ თავს მივხედავო პროსტო ეხა უნდა გავთიშაო. თავი გავალე. ეგრე იყო. იმიტომ რომ მერე ამ კაცს დაურეკე რომ მეთქი საით წავიდნენ იქნებ მიხედოთ კაცო ადამიანი წინ მიდიოდა ვის გამოიძახებს ვინ მოგაგნებს ეხა ამ იმაში უღრან ტყეში და პატარა კურიოზები გვქონდა, მაგრამ კარგია რომ ყველაფერი კარგად. ყველაფერი კარგად დასრულდა, მთავარია. აი ზილის ძალიან არა ორი ამოვიყვანთ, მაგრამ ერთზე თუ ამოვიყვანთ არ აი გართობა იქნება ეგ ეხლა. ეს ჩვენ თქვენთვის იყო კატის თრევა და ეხლა იქნება, რავი, ეხლა ზილის თრევა, ნუ ნახოთ ეხლა. აი გამარჯობა. თქვენია ზილი? სალამი. შეგაგივარჯოს უკვე ჯიგარი, უკვე ჯიგარი. შეგაგივარჯოს ღმერთმა. ის მეგობარო, სამხიდიანი ხოა? ხო. სამივე ხიდი მუშაობს? კი, კაცო. ბლოკირება? ეგ ჯვარედინულად არის. სამი აქეთ იქიდან მუშაობს, სამი იქ ეს. ბლოკირება არა, ღია ხიდებია? აა, კაი, გივით, ჩავიდეთ რა. მაიცა წყალი ავამსვათ. მაიცა. სად უნდა ავავსოთ? აი ეგ არის. წყალი არ მოიტანეთ? არა. აი ქვია ის არის გუბია რა გავი. გუბის წყალი უნდა ჩაასხა კაცო. მაგის მაგრამ უკვე მაგის. მაგის რუსეთის. კარგად. ჯიგარი, გუბის წყალი უნდა ჩაასხას. იქა რა ტექნიკა რას უძლებს და ჩვენ კიდე იმით ზიზილ პიპილ ორანგლე იდგინა ამოვიყვანო. აი, ნახოთ. აა, ფეხასმენები არის ჩემი. წყალი გასაგებია. ან გაქვს ადგილი წინ რო დაიდგა ეგ წყალი? კი. აა გავაზაპრავკებთ ახლა. წყალს ჩავასხავთ სამხიდიანში. საწვავსაც ჩავუსხავთ. გუბის წყალი. რამდენი ლიტრა ჩადის? ბევრი. 25. ჯაჭვები გვაქვს წინა ხიდზე. ჯაჭვი არა, გადის. შეგვიძლია გადავაწყვეტ. როგორ რა გავავაკელო. ცოტა კიდე იგივე ნაბადში აა, ეხლა ვერ გადააცმე? ეხლა შანსია ვერ დაიწყო. აი დაიქოქოს ჰაერები აიღოს და დავსახოთ. მე მგონი რომ ცერად უნდა წავიდე და მერე უნდა ავჭარო. აი ეს ის არის, აი ამას უნდა აცნო. დაიქოქა, დაიქოქა.. ესე თუ არა ვიდაო, წნევა. აი ეს წინაშიც ვერ ვრთავ. ხო, ჰაერებზეა. იქით ამუშავებს, იქით ამუშავებს. აი ეგრე იყოს ახლა. ეგრე იყავი და წინიდან წავიდე. კაი, მოიცა, მოიცა. ეშო! გააჩერე! ბეჟო! მოდი ბეჟო უკან. მოდი, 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 მოდი. ჩაგიგდებს იქით და არა უშავს რა. მიდი, მიდი, მიდი. მოიცა ბიჭო, გაგეშალე. ბლოკები დაძარე, ბლოკები. ავაი, ავიდა! ნადირი, ბიჭო. ესეც რა მარტივად ავუყანე. აიყვანა შო. ხო. ზილიც ნაშველია. აიყვანა ბეჟო. ჩვენც აგერ ვართ ახლა და კარგად უბუქსავია. რავი ახლა ეს ვიდეოში კი არ ჩანს, არც აღმართი ჩანს, არც ისა სიზნელე ჩანს, არაფერი არა ჩანს, სირთულე როგორია, ის არის, ეს არის, აბა. წეღან გივის ლამის ბედს მოეწია, ხო დაინახე? 32 ხორდას. აჰა. ჩემზე ისეთი რაღაცები გვითხრეს ამ ბიჭებმა. რო იცოდაო რომ იქ ჩარჩებოდა, მაგრამ მაინც ჩამოვიდაო რომ ჩვენთვის გული არ გაეტეხაო. გული არ უნდა დათო. ხო და ეგ რომ მოგვიყვნენ, იმიტომ გაგვიჩნდა სურვილი რომ უეჭველი ამოვიყვანოთ და ამოგიყვანეთ. შეიძლება იცი რა, რო იცი შენ შენი იცი, მაგრამ იმან არ იცის, იგი? ვიცი, ვიცი და ეგ მომენტი დავიჭირეთ ჩვენ და ძალიან დიდი სურვილი შეიძლება ისეთ ხო რომ ორი დღე აქ უნდა ყოფილიყო მანქანა, ორი მეთქი სამი დღე. აშრება რა მაგ რო აშრება მერე უნდა ამოვიყვანოთო და. ა ძმაო მივა სახლში კაცი. გენაცვალეთ გულში. ჩვენი. გატყვევით ეხლა უკარტეს. გაიხარე, აბა კაი გზაზე, აბა მშვიდობიან გზაზე. რა ძმა. ბიჭებო გავიდეთ იქით ასფალტზე და მერე გავჩერდებით სადმე რა. ასფალტი არის დავიძარეთ მოკლედ. სამაშველო ლოკაციიდან წამოვედით ყველა მშვიდობ. აგერ ერთი გრან ჩეროკი, რომელიც ამოვიყვანეთ, წინ პაჯერო. ესეც რომ ამოვიყვანეთ და უკან ზილი მოყვება. უკან ზილი და მამუკა მოდის. ზილი, მამუკა და გივი. ო როგორ არ ევაზებოდა პუტინი რა დღეში. იმენა ხო, აი რუსეთი რო არ მევაზებ, აი ამას ვტანჯავ. ამას ვტანჯავ ხოლმეო. ჩვენი საფირმო. არაფერზე დარდობ, არაფერი გმიჭირს. ასეთია ეს ცხოვრება. ეს იყო ჩვენი სამაშველოდან წამოსulis მუსიკა ხოლმე ჩავართოთ ხოლმე ყოველთვის რა. წასვლისას წამოსulis. მაგათ რო ჩავეხო. მაშინაც ეს სიმღერა გვაქვს. ბაზარი არ არის. არაფერზე ვდარდობ, არაფერი მიჭირს. ასეთია ეს ცხოვრება. რაღაცა ისა რა ქვია. აქაც რეალებენ რა. აქ რო აღმართი შეგვიძლია ესეთი. და უჭირდებათ ბიჭებს. ტალახია რა. დააცურა. ატრიალებს თუ რა შვი? ტალოკილზე უნდა ჩაირთო. არ უნდა მე მირთვება ძმაო. YouTube-ი ცალკე მიგდებს და იმათ. აი რა არის? ო, რა კაი უბრალოდ გამოვიდეთ ვიღაც. ე, მშვენიერ. აქაც საკმაოდ მოწმები. ამბავს. აქ იწყება ალბათ. ავიდა, ადი. კაცს უწევს რა. არა, უშავს, წამს უწევს მას ტალახიანია მაგრამ. სხვა არის რომ ის ორივე ბლოკით არის, ის ავა კაცო. ეს არის პრობლემა. არის მას გინდაშვილია. ხო, არა, გინდაშვილია. აგი, აგენ ორი ცურა, ოპ, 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 ოპ. უკან, უკან. ნახე ხო ჩართულია. როგორ ექსტრემალურად ატარებს? როგორ კი. მამო, გესმის შენ? ტექნიკა მოდის? კი, მოდის უკვე აღმართებში არ მეშინია, მაგრამ დაღმართებში ცოტა მეშინია უკან რომ მოსდეს. ო, საინტერესო აღმართი ახლოს გავყვები გურო. კაი აღმართია აქ გენაცვალე. ვა, ორივე ბლოკით უჭირს იმას? აა? სავარაუდოდ ცუდი საბურავებია ხო რა? არა, აი დაძრა, დაძრა. რული, რული აქეთ იქ. აბა, ახლა ვნახოთ. აქ ის სტრიტ და ზილიც საინტერესო გადასაღები იქნება ზილიც. ხო არ დავჭერ. ზევით ჩამოყარ. არ სიგნალებში რას გადაიგებ რა. რო. შენთვის ასფალტია ძმა ეს. ჩემთვის ხო, მაგრამ აი აქ უნდა ჩამოყარ უკვე ძმა. აი და სამი სიმშრალეში. აი. ვაუ, რა გამწუწა ჩემი დედასპიცო. კარგია, კარგია, გააგრძელე. არ გააჩერო, არა. ეს ის არის, გივია, გივი. გივი მაისეირნა. აი მამუკას ეგრეთ წოდებული კრაკენს ეძახიან ამას. ოთხივე საბურავი. ოთხივე საბურავზე დააერთებ. რა უნდა? აი შევიდე. წები. ჩვენ გმირები რა. ჩათები. ჩათები დაეყარე. ზაგლოში წე მაშინ ნუ. და გამარა. მადე ჩანს რამე? აუ ბავშვია ბიჭო. მოდი, მოდი, შო. აპარატო? დანა, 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 რა, დანა. დანა დროზე. მოიცა, მოიცა. არ აწიო თავი. არ აწიო თავი. დავაი, პარკი, პარკი, ნა, პარკი. რა, რა, მომეცი. აჰა, ბაბუ. მოდი, მოდი, მოგესმი. მოგესმი. ვერ გაჭერი ისა? ჰა? გაჭერი? არა, ბიჭო, ვინმე არის კიდე კი, კი, აგე გამოდის კაცი. გამოდის, გამოდის, ხო. არა, აგე ჩავალ, კანავში ჩავალ. კანავში ჩავარ და დავინახე რაც მოხდა. ვახ, მეთქი ხე ამ შორის ხო რო გავიგე თუ დადგა. ობა. დანა ვისი იყო? დანა ვისი იყო? დანა ისი გივისი. ყველანი გადარჩა, ხო, მადლობა. ყველა გადარჩენილია. მთავარია ყველა კარგად არის. აუ ბავშვები იყო ბიჭო, ისე ბავშვები. ავედით სახლებისკენ. იმედია სახლში სახლამდე მივალ ხო მე შორის. მივალ. არა როდის ეგ არის. ხო, როდის ეგ არის რა ვიცი. თავგადასავლები არ გშორდება წამინდა რა. აი გზაში ნინა რო არ არის ჩვენთან ერთად სამაშველოზე რო არ იყო წამოსული, ერთი ნინა სულ არის, აი. ჩვენი ტრადიციული ეკლესიასთან სადაც ვემშვიდობებით ხოლმე, გაჩერება და მშვიდობება, მომავალი გეგმების დასახვა და ასე. ავედი აბა. ავედი. აბა კარგად. აბა კარგად, გუბრო. თუ შეიძლება მომოყვები ძმა. დავაი კაცი, მაგრად აბა მომავალ შეხვედრამდე. მშვიდობიანი ღამე. გაზუი, გაზუი. აქ იცის ხოლმე მამუკა მაგარი ჩამი, რა. აქედან რო მიდის ხოლმე 150. მივყრინავ. ზიმლია, ზიმლია, ე გაგვესალა თორე. მამუკ რა იფიქრე, მიუჩვეველია ესო? არა, არა, აგერ სიგანეთზე გავაჩერე. აი არო ნელა კაცი.